Dau blundit cu alții, dar pe lătări și stăm răbicem cu iertan, vi s-a luat levant cu care de sahau, prim zec cu amti zicit, cam tasicit, si romele romis premiere, ce trebuie să ai pe jersic, în festival de ședre, stăm răbicem ca țara de birou, răbicem levant cu care de regisori, vi s-a gomia și rumsa fie obie, ca mă văd din șurmsa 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 fie obie, Da, pirikis me midaro Levan Mokas saina gachta idea titon literaturul safuzoli am filmis. Zan sa intereso zarmatebuli filmi martlan fantastikit aris chvenebas yekis skorogorts vitsi. Da, ikre mogupera. Fantastikit viqavit martlan. Ora utsi khel mugoe. Khshirat mitsavs amaze laparaki, saidan zamovida es idea. Ideea წამოვიდა იქიდან, რომ სადღაც 80-იან წლებში წავიკითხე რომელიღაცა ჟურნალში, არ მახსოვს, პატარა ნარკოვი იყო, როგორ ადის თაში ქართველი გოგო სკოლაში მასწავლებლად მიდის რა იქ. Და მე რაღაცა მინდოდა გამეკეთებინა ამაზე ფილმი, რაღაც საინტერესო მომიჩვენა ეს ამბავი, მაგრამ მაშინ არ მოხერხდა ამ ფილმის გადაღება და აი ერთი 2-3 წლის წინ ვნახე, შემთხვევით ტელევიზორს უყურებდი და ვნახე როგორ ჩამოდიან ეს უცხოელი მასშტაბლებლები, ასე ვთქვათ, ენის ამერიკიდან, ინგლისიდან. და უცოდ გაჩნდა ეს იდეა, რომ იქნებ ეს გოგო იყოს უცხოელი, რომელიც ხდება თაში. მე რა მოუყევი ეს ამბავი იდეა აკამორჩილაძეს და რა ვიცი, ნუ ასე შეიქმნა რა. შემდეგ უკვე პრემიერა. საერთაშორის ეს ფილმი ნაჩვენები იყო თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალზეც, ხო? ხო, ნაჩვენები ფესტივალის ფარგლებში არ უნდა ყოფილიყო იქ. ხალხმა გაიგო, რომ თითქოს ფესტივალზე იყო. უბრალოდ ჩვენ გვინდოდა პრემიერის მოწყობა თბილისში და ნუ ფესტივალის წარმომადგენლებმა გთხოვეს, რომ ბარეღამ ჩვენი ფესტივალის ფარგლებში ჩაატარეთ ეს ჩვენებაო და ფაქტურად ნუ პრემიერა ჩვენთვის ქართველებისთვის იყო. ეს ერთეულს მოშენს მე დაკითხო. თულია საუბარი, როდესაც ფილმი არ გაქვს ნანახი და მე არ მაქვს სამწუხაროდ ნანახი, ასე რომ შეიძლება წავიდე თქვენ ნახე და მე ამას ვერ მოხერხებ სამწუხაროდ, მაგრამ სანამ ფილმს ნახავთ, მაშინ გამოსანით თქვენი პერსონაჟი და სანამ ფანტასტიკით მოხდეთ. ორი თვე ხადაში ვიღავით რო ყველა მთელი ჯგუფი 50 კაცზე მეტი. ეს არ არის ახლა მე არ ვეპირფერები ლევანს, მაგრამ ეს არის ლევანის დამსახურება. წარმოგიდგენია თქო 50 კაცი? 60. ნუ 60. მთაში. ფილმიც ამაზეა, ხოთაშორის, როდესაც რაღაც პრობლემებია ახალგაზრდებს შორის, გინდათ არა ახალგაზრდებს შორის, მთა ისეთი ადგილია, სადაც ყველაფერი ჩანს. ყველაფერი ჩანს, ყველაფერი ამოდის და იქ ხდები ვერ თამაშობ. წარმოგიდგენია 50 60 კაცი უკაცრავად. 60 კაცი მთაში ორი თვე ეს ხალხი არ არის მიხო. და ერთი ნუ აი წალაპარაკი, ჩხუბზე კი არა და უშენ წალაპარაკი, ეს არის ძალიან იშვიათი რაღაცა, როდესაც ამბენ ხოლმე. ეს ალბათ ნუ აი ლევანის დასახურებაა და ისეთი ჯგუფი შეკრა. ლევანის ერთმანეთს პატრულები და მოგწონდა ის, რასაც ვაკეთებ. ეს სალინი. ჩემი პერსონაჟი და ჩემი პერსონაჟი არის. ერთი თორნიკი იყო დესტრუქციული ძალაც, ხო? ხო. უბრალოდ არა მე დიარგი რა. ასევე ჩვენი მეგობრის მე შეკალათოს შულის ფილმში მახსოვს შენი თავი როლი. რომელიც მუსიკა გავაკეთე. ხო, მიშა. მაშინ მე როგორც ვიცი, აქ შენი დამსახურება. მე ესე მითხრეს ყოველ შემთხვევაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი როლი იყო და შენი ყველა როლი ძალიან მნიშვნელოვანია. ყოველთვის მიხარია ბავშვობა მახსენებს სტუდენტობის. მან ძალიან მიყვარს ეგ, ხო, ძალიან მიყვარს ეგ. ბავშვობის კარგი იყო ეს სტუდენტობის გასანადგურებლად. ბავშვი მარტო. ჩემდაღაზების ზეზე მეტროთი ჯგუფები და მილიცია. ეს ეს ხდება კომერციული ისეთი კარგი მეგობრები მოძიება და საერთოდ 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 ჩემთან ერთად ზის ორი დაზარალებული 26 მაისს კონცერტზე წაყვანები იყო გაცემს რომელიც ხმარისმო და ტექნიკური ზონა იყო თვითონ ეს არ გესმა და ამ შემთხვევაში რეაბილიტაცია განხორციელდება საშუალებით მოდი გითხარით მაშინ რამდენად საინტერესო იყო თქვენი კონკრეტული გმირი და პერსონაჟი თქვენთვის თვითონ
А чертис პირველი იყო სრულმეტრაჟიან ფილმში მონაწილეობა. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ლევანს ამისთვის, რომ მენდო. და პარტნიორი მყავდა ბატონი მიშა. და ძალიან ზღაპრულ გარემოში მოხვდი, ესე ვთქვა, და ძალიან საინტერესო იყო, როლი ძალიან საინტერესო. რთული არ იყო. რთული რა, იქნებოდა მუშაობის პროცესი. არიყო რთული, მე რაც კარგი ჯგუფი იყო და იმიტომ რომ ერთად ვიყავით ყველა და რაღაც მეგობრული სიტუაცია იყო, რომ რთული ნამდვილად არ ყოფილა. არა. რა მოიწესეს რა ის მე გავრცელოს კადრები სიეტლში რიგები დგა. კი, არის პრემიერებზე. აი რა შეგძნება, როდესაც ნუ რა მაგაზე ალბათ მაგიტო აკეთებ, ხო? რაღაცას რომ დაგდეს. ეს არის კადრები, თუ არ ვწდები, ფილმის პრემიერა ჩვენ აღნიშნეთ, რომ სიეტლის კინოფესტივალზე შედგა, რამხელა რიგია. რამდენი მსურველია, რომ ამ ფილმს დაესწროს. ბატონო ლევან, მაშინ თქვენთან იქნება შემდეგი შეკითხვა, როგორი იყო რეაქცია, როდესაც ფილმის ჩვენება შედგა? Ну, первое рикши ведь говорю, вот საოცარი მაყურებელია და აბსოლუტურად ყველაფერი გაიგეს. აქ ვერ გაიგეს რაღაცები. ეს მე იყო იყო საოცარი დარბაზი. ხო. ორი ჩვენება იყო, პირველი ჩვენება იყო პარასკევს საღამოს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ როცა ინიშნება ამ დროს ფილმი, ესე იგი ინტერესი არის. ამ ხალხი მუშაობს, ახლა იქ ისე სამსახურს ძალიან დიდი მნიშვნელობას ანიჭებენ და მეორე დღეს იყო კიდე შაბათს. იყო სავსე, რა ვიცი, დარბაზი ორივე ჩვენებას და მე იყო 9:30 საათი კითხვა-პასუხის ფორმატი. ბოლოს ისე იყო, რომ უკვე სეანსი იწყებოდა და აგდებდნენ კიდევაც ხალხს დარბაზიდან თხოვეს, რომ თუ შეიძლება დატოვეთო იმ. ეს ის იყო პირველი მსოფლიო პრემიერა, ხო ესე? კი, ეს არის პირველი. და როგორ გამოყოლება ქონდა კრიტიკას პრესას? აი ხა ველოდებით, ხა ეგ როგორი ფესტივალია, ცით მან და არ არის პრიზები, ეს არის სახალხო ფესტივალი. კინომცოდნეები, თქო რაღაცა ხა დისტრიბუტორები და რაღაცა ნაკლებად არიან ამ ფესტივალზე. ეს არის აი მაყურებლისთვის, არიან კინომანები, რაღაც საოცარი კინომანები, რომლებსაც ძალიან უყვართ კინო, იციან თითქმის ყველა ფილმები, საერთოდ ევროპული ფილმებიც, ქართული ფილმებიც იცოდნენ. და ну фактурат აი ესეთი სახალხო ფესტივალი იყო რა და ну პრესა ჩვენ ველოდებით ეხლა ბოლოსკენ ალბათ უკვე რაღაცა შეჯამებული იქნება რაღაცები არის მსხო ჩვენ Facebook-ზე დავდეთ ძალიან კარგი გარჩევა არის თვითონ ფილმის თორნიკე შენ განაც მაინტერესებს თვითონ როლი რომელიც შენ გერგო და ასე ფილმში თაბეჭდილება იმიტომ რომ ვისაუბრეთ იმაზეც რომ ხშირ შემთხვევაში უცხოელი მაყურებელი უფრო ადეკვატურად აღიქვამს ხოლმე რაღაც თემებს ვიდრე ქართველი ამ შემთხვევაში შეიძლება რომ ფილმი ქართულ მაყურებელმა ცოტა სხვანაირად აღიქვას არ ამონია რომ სხვანაირად აღიქვას არ არსებობს როგორ შეიძლება სხვანაირად აღიქვას ერთი ისტორია არის რომელიც სამ შეიძლება გასაგები არის ხო უბრალოდ უცხოელი მაყურებლისთვის შეიძლება უფრო ეგზოტიკური აღმოჩენილიყო ეს ყველაფერი რეალურად. ისე როგორც თავარი ამ გოგოსთვის გმირი. ისე როგორც ამ გოგოსთვის, ამ გმირისთვის რეალურად რაცაც ამ გოგოსი. იდენტიფიკაციას განისტორია. უცხოელი მაყურებელთანაც. უცხოელი მაყურებელთანაც რა. ჩემ შემთხვევაში პირადად რავი, მე პირველ რიგშიაც მინდა თქვა რომ დიდი მადლობა მინდა გადაუხადო. როგორც ლევანს ასე მთელ ჯგუფს, მე შესაძაც და ეკასაც, რომლებიც ხარ. ეს გაუჭირდა ახლა თავიდან, იმიტომ რომ ტექსტი აქვს ძალიან ბევრი. რაღაცას ფუმროს. მე ვქცევი, ხო შეიძლება გამოჩეროს. აა, თუ არ ჩავთვლით ქაღალდის ტყვიას რა. უფასოდ ქაღალდის ტყვიასთან ერთად რა. სამი პატრული ფილმია და ერთი ორი, ხო, ერთი ჩემი და შეიძლება ეს მეორე. ხო, ისა, ეს ვაკაციაა. კი. ბაიგო, ხო, აკა ნუ ეხა მე ჯერსეთი მინდა მადლობა გადავხადო მთელ ჯგუფს. და ოპერატორი იყო მშველიძე, ხო? მშველიძე. კადრებს ეტყობა თითოეულ კადრს. და მუსიკალური დაბრუნება შინის, როგორც ვიცი. ხო. მე სამწუხაროდ არ მაქვს ფილმი ნანახი და აუცილებლად ნახავ, იმიტომ რომ რაღაც ორი კონცერტის გაკეთება მომიწია ამ პერიოდშიც და ხო არა, ვერ დღეს თავისუფალი მუშაობს. შემოდგომაზე იქნება უკვე პრემიერა რა. უკვე ჩავლებია კინოთეატრების გრაფიკში ჩაჭრა. პრემიერაც იქნება და მე ალბათ უკვე დაიწყება. პრემიერაზე მომა აუცილებლად. ფილმში დაკავებულია ყველა პროფესიონალი მსახიობი, ხო? ეს უფრო ადვილებს როგორც რეჟისორის მუშაობას. დესტრუქციული ძალასადენი ისტორიკე. ნუ, გასაკვირველია, ხა როცა კაი მსახიობები ხავს გვერდით, შენს უფრო თავისუფლად ახარდა. მე ნამდვილად გამიმართლა ამ ხრივ, იმიტომ რომ
ძალიან კარგები არიან სულ ყველა და ჩვენ ახლა ეგამ თქვა რომ რაღაცა არ იყო ძნელი მაინდამაინცო მაგრამ მართლა ძალიან საკი იყო რა ჩვენ ყოველ დღე ქონდა მარტო ფიზიკურად 400 მეტრ იმას გავდიოდით რა ქვია 400 მეტრს დავდიოდით ფერებაც რო ეძახიან და მე გამიშინე ერთხელ ყოველ დღეს დავდიოდით 400 მეტრზე სიმაღლეში და მე ვბრუნდებოდი ძალიან ორჯერ გიძეიდა ხო და ნუ ეს ფიზიკურად ძალიან ძნელი ოცნების თვალსაზრისით ხო მაინდა ისე ვიღავით 2000 მეტრს სიმაღლეზე და არა არა ხო ძალიან თოლია. მე კარგად ვიცი. ხო, ამასთან ხოლმე შანსი არ არსებობს. ისეთ რამანტებს ეს არის ძალიანად ქართული პროდუქცია თუ კოპროდუქცია სხვა ქვეყანასთან? არა, ეს არის ქართული პროდუქცია, ეს იყო კინოცენტრის კონკურსში დაფინანსების რაღაც ნაწილი, პროდიუსერები მე ასე ვთქვათ, მე ერთ თავიდანვე ჩაერთნენ ამ ფილმის წარმოებაში გია ბაზღაძე და ოტე რიჟინაშვილი. აი ეს არის, ნუ მე უბრალოდ პრაღაში გაკეთა პოსტპროდუქცია და იქ კეთება, იმიტომ რომ იქ რამაინტეს ცირ პრინციპში ქართული მხრიდან ყველა მსახიობი პროფესიონალია და ეს გოგო ვინც თამაშობს უცხოელს. ხო, აი ეს როგორ მოხდა მისი არჩევა? ეს მოხდა ესე რომ ჩვენ გქონდა რამოდენიმე მსახიობთან მოლაპარაკება, ერთი იყო აი ცნობილი მსახიობი არის ჯასტინ ვოდელი. ინგლისელი მსახიობი ფაქტურად უკვე დამტკიცებული იყო ის გოგო მაგრამ ნუ ბოლოს უცბად მისმა აგენტმა ისეთი თანხა მოითხოვა რომ მთელი ჩვენი თავიდან ის კინოცენტრის ბიუჯეტი თავიდან თითქოს მოდიოდნენ იმ თანხაზე რომელიც ჩვენო პროდიუსერმა თხოვა და გადაწყვეტილი იყო უკვე სამბავი მაგრამ ბოლო მომენტში რა ვიცი ეს შეცვალეს ეს რა ხო და ნუ ჩვენი მწუჩივე ნუ ინტუიციური უარი უთხარით და მაშინ გია მითხრა რომ აი კაცო თბილისში არის ერთი გოგო ჩამოსული ახალგაზრდა მსახიობი არისო ინგლისელიო რომელსაც რაღაც დაახლოებით ესეთი ისტორია ჰქონდა თავის ცხოვრების როგორც ამ ფილმში ამ სცენარში იყო და იქნებ ნახო და ელაპარაკო და შევხვდი მე შევხვდი რაღაც სინჯები გადაუღეთ მაინდამაინც ახლა გითხრა რომ რაღაცა თან ახლა ძალიან ესე ნერვიულობდი იმაზე ვიყავი გადაწყობილი და სინჯები რო გავაკეთეთ ხო მე მეორე დღეს მესამე დღეს ახლა სულ დამრჩა რა ეს გოგო რა ხუთი როგრჩება და მე კიდე შევხვდი მეორეჯერ მესამეჯერ და ნუ მე აღმოჩნდა რომ ძალიან ნიჭიერი ადამიანია და ძალიან კაი ადამიანია საფესტივალო მოგზაურობა ფილმის გაგრძელდება სანამ ოქტომბერში უკვე ჩვენს კინოთეატრში დადგება. კი, აი ხა მიდის ფილიპინებზე არის რაღაცა ძალიან საინტერესო ფესტივალი. სოფლიო პრემიერების ფესტივალი ქვია და არის ესეთი რჩეული ფილმები. მერე კიდე არის რაღაცა იქ იყო ლაპარაკი ნიუ-იორკის ფესტივალზე და ნახოთ ნუ კიდე ეხლა იწყებს ეს ფილმი რა თავის მოგზაურობას მერე ალბათ რაღაცა ევროპაში ციკოდფუსი ნუ ნახოთ რა ჯერ არის ძალიან მომენდა ნახვა ხო ინტერესია ჩქარო ბარტელი კადრებს შევხედე და მაინც ის ზუსტად უნდა შეიძლება თქვა აი ზუსტად საუბრობდით რაღაც საზოგადო სანამ შემოვიდოდით და ლევანა თქვა რომ აი რაღაც იმაზე ტრელერზე და ზედ ეკშენი ზუსტად ამ ფილმის პლუსი მე რას ძალიან მომწონს ის არის რომ აი ფესტივალიც რო იყო ხო თელის საერთაშორისო კინოფესტივალი აი აბსოლუტურად გამორჩეულ არ არის ლაპარაკი კარგზე და ცუზე აი გამორჩეული იყო ეს ფილმი თავისი დინამიკით არ რო აი როგორია იცი აი ძალიან მშვიდი ატმოსფერო შექმნა საქართველოს საქართველოს ხო იცი რა განწყობის ფილმია ეს არ არის ეს არ არის რომ აუ იცი სუსხვანერია ურთიერთობები გზოსად ერთხელ მახსოვს ორჯერ თუ სამჯერ მოვისმინე ლევანის ინტერვიუ და რო ეკითხებოდნენ რაზეა ფილმი სხვადასხვა სამბობს იქ სიყვარულზე მე რა მივხვდი რომ ეგრეთ ეს არის ცხოვრება ერთ რაღაცაზე არ არის ეს ფილმი ურთიერთობებზეა სიყვარულზეა აი ყველაფერზე აბსოლუტურად მივხვდი ძირითადად ალბათ სიყვარულზეა მაგრამ მიშაც სწორედ ამბობს სიყვარულზე და არა მარტო სიყვარულზე აი რაღაც დაისკი და შიგნით ხა ისეთი ამბები ხდება რომ ნუ სიყვარულზე როგორც თავარ გზნობაზე ადამიანები და ის გამოყოლა და ნახოთ კონფლიქტი არის და იქ არის კიდე ასევე კონფლიქტი აი თქვათ აი ამ ევროპული აზროვნების და მითოლოგიის ქართული მითოლოგიის წესების ეს გოგო რაღაცა ვერეგუება ამას იბრძვის მაგრამ წითელი ხაზები არსებობს ხო იმის იქით იგნის იქით გადაბიჯება არავის არ შეიძლება რა და ეს გოგო იქით გადადის რა და იმიტომ იქ რაღაცა მე ხდება ესეთი
პრინციპში აი რეალურადაც წარმართულ საქართველოს და დღევანდელ საქართველოს შორის ეს წითელი ხაზების ნგრევის პროცესის მომსწრე ვართ ჩვენ რა. იმიტომ რომ ის დარჩა რაღაცნაირად ეს წარმართული არ გამქრალა. თაში ხოთა შორის ის აი წმინდა გიორგის და ლომისის გაერთიანებაც მოხდა წარმართულის აუცილებლობის და ქრისტიანულის და ამში აი ზუსტად ეგ პრობლემებიც არის ხო? აი თქვა იგივე მართმადიდებლური რელიგიის და თქვათ იგივე აი ამ თისა და წესების რაღაცა შეუთავსებლობა. ხო, რაღაცა კონფლიქტი. თანამავე დროს თანამოს ერთია, მაგრამ ამ დროს ერთი არ არის. ხო, მაგრამ თქვენთვის ეს ჩვენია, მიხდით? და იმათის ჩვენია. ხო, იმათის ნაკლებად მათუხებს, აი ეს ახალე ამბობს, ჩვენია ესა. ამიტომ არის ჩვენთვის რაღაცა წითელი ხაზი, რომელზე ჩვენ არასდროს არ გადავდივართ. ნუ აი არც გვინდა. არ არც გვინდა. ხო, იმიტომ რომ ის ჩვენია, ეს იქ ფესვია ჩვენიდან. ახლა კი მართმადებლები ვარ და ხო, ამაზეც არის, რომ ეს არის ადგილი რაღაცა, რომელსაც უფლება აქვს. ზინა შეეხო. რა ზინა ხო? ეს არის რაღაცა პატარა სამყარო, რომელსაც უფლება აქვს არსებობის რა. ამ ქვეყანა არავის არ აქვს უფლება რომ რაღაცა შეცვალოს. ეგეთია. აი ეგეთია და ესეთი უნდა იყოს. ჩვენ მოგწონს თუ არ მოგწონს, ნუ თავისია და საერთო წინააღმდეგი ვარ, როდესაც მოდის ხოლმე ან ახალი დრო. წინას ნგრევის, იმიტომ რომ ის ისტორია, ის არის ცხოვრება, სიცოცხლე რომელიც გამოიარა და რომელსაც პატივისცემა ეკუთვნის, მიუხედავად იმისა, დაიყო მუზეუმურად მაინც უნდა დარჩეს ჩვენს მეცნიერებაში. და არ უნდა შეეხო. სადაც ყოველგვარი ნგრევის წინააღმდეგი ვარ. ვინც ფილმი ნახა ამბობს, რომ მოულოდნელი ფინალი აქვს ფილმს. ამისთვისაც ვიყოთ მოყოლებული ჯერ არ მინახავს. მე მგონი რომ დაუტოვდეს პრეგატივა, ვინც წავფიშ და არ გადაგაქვს. ხო, ბოლოდე დაანონსება და ვიცი მაინც. არა, არ ვუნებრივია, თუმცა ინტრიგა რა დაწყოს. ეს ვიცით რომ ეს ინტრიგა არსებობს, რომ ძალიან მოულოდნელ საინტერესო ფინალი. თუმცა ლოგიკურია რაც ხდება, არ ლოგიკას მოკლებული არ არის. მოულოდნელი შეიძლება ეფექტის თვალსაზრისით იგი არ არის ახე როგორ ალაპარაკდა არ ის ხერხს ალაპარაკობს მომ თამაში არის აბშე საუბარზე არის ხო კომენტარები ფილმში არ საუბრობ ხო არ საუბრობს ეს ადამიანი ეს პერსონაჟი ნუ მუნჯია თუ არა ჩვენს არის ხო ნუ რაღაც აღმაგდებული რო არის საუბროს თუ რატო არის ეს ადამიანი ესეთი ნუ თანდათან ზუსტი დაუშვათ ამის გაშიფრა არ ხდება ფილმში, მაგრამ რაღაც ინტუიციურად თუ რაღაცნაირად მიდიხარ შეგეგმულის. ფანტასტიკით და როგორც ვთქვი ინგლისურით შესაწყვეტი არის, ნუ ნიუვილჯ, ხო? აი ქართულად ახლა ნიუვილჯ არა, ნიუვილჯ, რა ნიუვილჯ. ხო და ახლა ქართული ენის რაღაცა იმაზე მინდა თქვა რა, შოთას ენასთან დაკავშირებით. ფანტასტიკური ენაა და ხე 900-ით არ ითარგმნება. არ ითარგმნება, ხო. ეს ვიცი რომ ამ დროს ეს 900-ითობა აკეთებს ზუსტ გზავნილს. ზუსტი. არა, ყველანაირად არის, აბსოლუტურად ფილმში ადგილდებარეობი. ხო, ყველანაირად. მოკლედ ველოდებით ოქტომბერს, მე მგონი ერთად წავიდეთ. ოქტომბერი არ ვიცით, შეიძლება სექტემბერს გადავაბრუნოთ. მივადგენთ მე როგორ იქნება ფილმი საფესტივალო მოგზაურობაც და ბუნებრივია როდის დადგება ჩვენს კინოთეატრებში და ჩვენი მაყურებელი შეიტყობს ბუნებრივია ძალიან დიდი მადლობა დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის და უბრუნდებით რეკლამის შემდეგ და უკვე მამუკა ჩარკვიანი შემოგვერთდება ასე რომ დაგველოდით